თბილისში დღეს რუსეთის ვეტერინარული და ფიტოსანიტარული ზედამხედველობის წარმომადგენლები ჩამოფრინდნენ. რუსი ექსპერტები ქართულ კოლეგებთან ერთად რეგიონებში პროდუქციის შემოწმებას აპირებენ, რომლის ექსპორტიც რუსეთში იგეგმება. საუბარია ძირითადად ხილსა და ბოსტნეულზე. ერთკვირიანი ვიზიტის განმავლობაში რუსი ინსპექტორები გორში, მარნეულსა და გურჯაანში აპირებენ ჩასვლას. გურჯაანში სადაც მოხდება ატმის გატანა და ჩვენ ვარაუდობთ, რომ ეს დიდი რაოდენობით მოხდება, ამიტომ შერჩევით მოხდება კახეთის რეგიონში იმ ზონების დათვალიერება, სადაც მოყავთ ატამი, ფიტოსანიტარული მდგომარეობის შესწავლა. ჩვენი შემოწმების ძირითადი მიზანია ვაწარმოოთ კვლევები საქართველოს სხვადასხვა მხარეში, არა მარტო ბოსტნეულზე, არამედ კენკროვნებზეც. პროდუქტებიდან ყველაზე მეტად ჩვენ კარტოფილისა და კომბოსტოს შესწავლა გვაინტერესებს. ჩვენ ვსწავლობთ პროდუქციის ფიტოსანიტარიულ მდგომარეობას, რომელიც რუსეთისთვის შესაძლოა სახიფათო იყოს და პრობლემები შექმნას ექსპორტისას. საექსპორტო პროდუქცია გარკვეულ მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს.